ვიდოცავ მიხარია ახალ ტელევიზიაში სტუდენტური ეს უფრო მიხარია კიდე და რა უნდა გისურვებთ? გისურვებთ საინტერესო ანალიზს ყველაფრის, ორმხრივ ანალიზს. ანუ მთავარი წესი არის, ერთ მხარეს უსაუბრებს, აუცილებლად მეორე მხარეს უნდა ისაუბროს. ეგარ საინტერესო ანალიზი და უფრო ახალი ჟურნალისტიკა, იმიტომ რომ როგორც ყველაფერს ჟურნალისტიკასაც განვითარება ჭირდება, მუსიკას, იმას, ანუ ყველაფერს. და ფაქტია, რომ თქვენი თაობა უნდა ახალი ნაბიჯით მოვიდეს რა, ეხლა იგივე სხვა რაიმე ვარ. ამიტომ უფრო ღრმა ანალიზებს გისურვებთ საკითხებში.